ესე იგი, სიგიჟე ხდება ხალხო. სვისში 22 წლამდე დარეგისტრირდა 62 მოთამაშე და ჯერ კიდევ არის დრო, რომ დარეგისტრირდეს მოთამაშე. ახლა ხენს დაუგზავნო მესიჯები ყველას, ვინც არიან უკვე დარეგისტრირებული, სად და როდის უნდა მოვიდნენ შერჩევებზე, 29 რიცხვში ვიწყებთ ოთხშაბათს. თუ არის ვინმე ისეთი, ვისაც არ მოგვსვლიათ მესიჯი, აუცილებლად მომწერეთ და იქ გამოგიგზავნით, სად უნდა მოხვიდეთ და რომელზე. ნამდვილად არ მეგონა ამ ხელა გამოხმაურება თუ მოყვებოდა ამ გუნდს და მინდა შეგახსენოთ, რომ ყოველთვის შეგიძლიათ გქონდეთ სვიშის იმედი, არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ინდივიდუალურ ვარჯიშებზე, ნახტომებზე, 62 წლამდელების, ყველა ვინც არის დარეგისტრირებული, შევეცდები, რომ ყველას აბსოლუტურად დავეხმარო მაქსიმალურად. მე ძალიან დიდი პრობლემა დავინახე ამ ასაკში, ზოგ მოთამაშეს საერთოდ არც კი ნახულობდი, რომ ისე არ იყვანენ გუნდში. ზოგს რაიმე პატარა ან დიდი ტრავმა ქონდა, რის გამოც ვერ მივიდა შერჩევებზე და ვერ მოხვდა გუნდში და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი პრობლემა იყო და შევეცდები, რომ ამ ყველა მოთამაშეს დავეხმარო. და თქვენ თუ ხვდებით რაიმე პრობლემას კალათბურთში, მომწერე და შევეცდები, რომ მაქსიმალურად მოგცე რჩევა და დაგეხმარო, თუ ესე წერილობით შევძლებ შენ დახმარებას, ხო ძალიან კარგი, თუ არა და მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება რომ მოხვიდე ჩემთან სავარჯიშოდ და ესე დაგეხმარო.